მოგესალმებით, ჩემი სახელია მარცელინი. დღეს ძალიან საინტერესო ვიდეო გვაქვს, რადგან იაპონიიდან ჩამომივიდა იაპონური ნივთები. აი, ასეთი უსაყვარლესი კავაი ბოქსი გვაქვს. მან დრადეს ძალიან მაინტერესებს. ასევე ეს მაღაზია ჩემი გამომწერებისთვის ათამაშებს 100 ყუთს. ასე რომ თუ გინდათ გათამაშებაში მონაწილეობის მიღება, აუცილებლად დარჩით ამ ვიდეოს ბოლომდე, რომ გაიგოთ გათამაშების დეტალები. კავაი ბოქსი არის ამერიკული მაღაზია, რომელიც ყიდის იაპონურ სათამაშო შოებს, ნივთებს, ტკბილეულობას. პირველი არის კავაი ბოქსი, რომელშიც სათამაშოები დევს, რაღაც ნივთები, აიმე უსაყვარლესი ნივთები დევს ხოლმე. მეორე კენდი ბოქსი აქვს, სადაც იაპონური ტკბილეულობა დევს, ძალიან საინტერესოა. და დღეს გვაქვს კავაი ბოქსი. მოდით დავიწყოთ და ვნახოთ რა დევს ამ მშვენიერ ყუთში. მოდით გავახოთ. აქ პირველს ვხედავთ, რომ გვაქვს ასეთი ინსტრუქცია. აქ ვაიმე, რა საყურად არის ყველაფერი გაფორმებული. აქ წერია ყველაფერი, რაც არის ამ ყუთში და აქ წერას კი უწერია თუ რა არის და არისთვის არის. ასეთი სურათი დევს და ყველაზე საინტერესო. ვაიმე, ეს რა არის? დიდა ბრელოკი არის, ვაიმე, რა საყალობა. ეხლა გაჩვენებ ყველაფერს. ვაიმე, სხვათშორის მინდოდა ბრელოკის გამოწერა ინტერნეტიდან, რამე ასეთი საყალობის და მაგრამ ხელები არ მიმივიდა. უბრალოდ შეხედეთ ამ საყალობას. ანუ აი ამას ახლა რომ შევხედავ, მშვიდება პირადად მე, რადგან ისე ლამაზად და საყალად გამოიყურება. თუ გინდა შეჭამო. აუცილებლად ამას ჩამოვკიდებ რამე ჩანთაზე, ან გინდას ტელეფონზე. ტელეფონზე როგორ უნდა ჩამოკიდო ბრელოკი, არ ვიცი. მაგრამ ამას აუცილებლად გამოვიყენებ ძაა მაგარი რაღაცა. აქ დევს კიდევ ასეთი საყვარელი სათა, ვაიმე რა რბილია. ასეთი პაწაწუნა ლამაზი, ძაან ფუმფულა ბრელოკი ესეც. ესეთი ბრელოკი ჩანთაზე მაგალითად ძაან მოუხდება. დღეს რაღაც მოსწავლესავით ვარ ჩაცმული. იაპონური მოსწავლე. აქ გვიდევს კიდე, ეს რა არის? საჭმელი? საჭმელი ჩამიდეს. ვაიმე, მადლობა კაცო. რატო შეწუხდით? რაღაც კამფეტებია. მოდით აბა გავხსნათ. მაკრატელის კი წამოვიღე დღეისთვის. მომზადებული ვარ, ანუ არაფრის სუნი ჯერჯერობით არ აქვს. აბა ნახოთ, რაღაც ვარილი იყრება. იმედია კამფეტებია და არა რაღაც კიკი კამფეტებია. აი ასე უცნაურად გამოიყურება. ამას რო უყურებ, პირველი რაც მახსენდება, გავს სარცის ნატეხს. იმედია გემოზე როგორც სარცი არ იქნება. აქ ახატია სხვადასხვა ხილი, პორტოხალი, ლიმონი, მარწყვი, საზამთრო და ყურძენი. როგორც ჩანს, ხილის გემოთი არის. მე დნება პირში. ვაიმე, რა მაგარი რაღაცა არის. აიმე, დამიდინა პირში, კამფეტი არ ყოფილა. ძალიან გემრიელი დრაჟესავით არის და პირში ჩაიდებ თუ არა, ეგრევე წამებში დნება. ძალიან გემრიელია, მეც კიდე მინდა. თან ქიმიის გემოც არ აქვს, ანუ ჩვეულებრივი გემო აქვს. პორტოხალი ამომივიდა. ძალიან უცნაური რაღაცა არის. პირველად ვსინჯავ ასეთ რამეს. ჩვენ თუ რატო არ იყიდება ეგეთი რაღაცა? ძალიან მაგარი გემო აქვს. უი, ფერადი ყოფილა. ასეთი რაღაცა დაგვრჩა. აქ არის, ვაი, ეგ ძალიან მაგარი რაღაცა არის. ხვალე გავხსნით. ასე გამოიყურება უკან ძალიან საყვარელი. უარს ყვავი არის. ანტისეპტიკური საშუალება არის. ანუ არასხია, მაგრამ ანუ შეიძლება თიყიდო და ჩაასხათ ამ ლამო შეფუთვაში. ეხლა როგორც არასდროს ესეთი ანტისეპტიკური ტიპული საშუალებები ძალიან გვჭირდება. ვიცი რომ მინისოშიც იყიდება ასეთი რაღაც, მაგრამ ასეთი შეფუთვით არა მგონია რომ იყიდება. აქ არის ასეთი რაღაც, რა არის, არ ვიცი. ახლა გავხსნით და ვნახავთ. სვიტა წერია. ესე საჭმელი არის? იმედია. Ice cream sweet. ნუ თუ მართლა საჭმელი არის. რაღაც საჭმლის უნია არასდროს. აა, მიუხვდი. ხოლმე ჩმევა. ეს კიმო სტილში გაკეთებულია ფანქრის საშლელი. შეხედეთ უბრალოდ რა საყვარლად გამოიყურება. აი მე ჩემი სკოლის პერიოდში ესეთ რაღაცები თუ მექნებოდა, სკოლაში წასვლა გამიხარდებოდა ხოლმე. ამობალაგებდი ამ ყველაფერს. უბრალოდ მაგით დავტკბებოდი. ან ასე საყვარლად როცა გამოიყურება რაღაც ნივთი, უბრალოდ გინდა რომ გამოიყენო. გაიძულებს რომ უფრო მეტი წერო და მე
Shalom. Ak shemdegi rasats vkhedav aris aseti usaqvarlesi tmis sam ara tmis samagri ar ari. Ara tmis samagri ara mgonia rom iqos, tumtsa gaos zalyan. Es aris iseti saskolo sashvaleba. Amit shegizlia tghiurshi miakra ragats purtslebi, an shegizliat gamoiqenot magalitsat rogorc sanishni. Ai es ragats uti ძალიან ხდება თვალებში, უბრალოდ მიწოს თვალებს. ბენტოს გავს, მაგრამ არ ვიცი. შინითაც რაღაცა დეუს და ნეტარა დეუს. კი, მგონი ბენტო არის, ასეთი ლამაზი გოგონა ახატია. ვარდის ფერი ფერის არის და შიგნით იდე ერთი ბენტო. ვაი, მე არ მეგონა. შიგნით კიდე ერთი. რა! მეორე ბენტო ასეთი იასამნის ფერი ფერისა. კანფეტები ახატია ზემოდან. შუჩო კარგი ხარისხისა. კიდე ერთი. მესამე ბენტო სალათის ფერის არის. აქაც ახატია კანფეტები. მეორეზეც ახატია კანფეტები. ნუ კანფეტები ბევრი არასდროს არაა. მაგალითად გინდ სკოლაში ან კიდევ სადმე თუ მიდიხართ, შეგიძლიათ აქ ჩააწყოთ რაღაც გემრიელობები, შემდეგ ჩააწყოთ ამაში, აქ შოკოლადები და რაღაც კანფეტები ჩაეტევა. და ყველაზე დიდი ბენტო აქ სენდვიჩის ჩაეტევა ჩვეულებრივად. გვაქვს ასეთი სამი ბენტო. ძალიან მაგარი არის. არ ველოდი რომ სამი ბენტო იქნებოდა. ასევე ყუთში დევს ასეთი ლამაზი სტიკერები. ეს სტიკერები შეგიძლია დების მიერ ამეზე დააკრათ. ტელეფონზე, ველზე, ღიურში, კომპიუტერზე, სადაც გინდათ, გინდ ლონგბორდზე. ძალიან უცნაური სტიკერებია. ასეთ გამჭვირვალე ფურცელზე არის დაკრული, თუ პლასტმას არის, თუ რა არის, არ ვიცი. ვარა, უცნაური რამეა. ახლა ყველაზე საინტერესო იწყება. გადავდივართ გათამაშებაზე და თუ გინდათ მიიღოთ ასეთი ყუთი, თქვენ უნდა გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი და ლაიქოთ ეს ვიდეო. და ყველაზე მთავარია, გადადით ლინკით, რომელიც მითითებულია ამ ვიდეოს აღწერაში. გადახვალთ გათამაშების გვერდზე, მანდ უნდა მიუთითოთ თქვენი სამუშაო მეილი, რის შემდეგ ეს მაღაზია დაუკავშირდება გამარჯვებულს. ასევე გათამაშების გამარჯვებულს გამოაცხადებ ჩემს Instagram-ში, ამიტომაც გამოიწერე ჩემი Instagram-ი, რომ არ გამოტოოთ. ხოლო მე ამაზე დაგემშვიდობებით, შევხვდებით უკვე სხვა ვიდეოებში ძალიან მალე. ნახვამდის. ვაი, მე რა საყვარელი რაღაცები არ შემიძლია. გოლი.